বেশ কতগুলো শেয়ারিয়ান কারা প্রতিবেদী কতগুলো শেয়ারিয়ান এই সুরক্ষিত জায়গাগুলো রোমান্স বেশ খাওয়াছে যা পাথরস শৌলাখি সাখারি আজ পাথরের সপোসে রোমান্স আর বেশ খাওয়াছে যা জায়গাগুলো রোমান্স আমি দিনে চলে যাচ্ছি পচে মুশাওতে সাথে তার সাপোর্টে গান্তা সুপোস গাওছে তা ক্লাব সাদামিয়ানি বিন্দেবা থেকে সামসাপোসে যা আপনি যা বলছে ইচ্ছে ট্রেন মিসাখনোবা মিসিত আসলে তা আপনারা খাওয়ানারি აგრესიაა კლიმატერების უნდა რომელიც ჩამოვიდნენ ქალაქში და უბრალოდ ეცელიან ჩვენ ქალაქებს დიდი მანქანით ცამეს ცამეს ფინანზე და ჩოლებიოთ ძალიან ცეთილით ნერვისებით მოციქვია და ყოველზე მეკეთა ყოველსასმენითაც მოსავლობა და შემთხვევით და ისე იყო ყოველსასმენი მეკეთა ჩამოვიდნენ გარესოლებით და ამ დროს სწრაფად მოპირდაპირე ხარეს სადაც რომ ხარეს მოდის პატრის მანქანა და უცებ სასწრაფოდ მოატრიალა და მოვიდა ჩემთან. და ისედაც არის ახლა სამლეს მემორიალი, აი ეს პირდაპირ ზუსტად გამაჩერეს. და ჩამოვიდა პატრული ინსპექტორი და მეუბნება რომ ისაო თქვენი საინტერესოა. ნოტხარე ის ისეთ რომ მაჯარი გამაჩერეთ და დავაშავეთ. თქვენ ტელეფონზე საუბრობთ. და ამ დროს ხარ ეს ტელეფონზე აბსოლუტი. ოღონდ შედარებით კიდევაც ახლა მოსმენი არ ქონდა კურსასმენ თან მოძებეთა. აუსებდა მე არანაირად აბსოლუტი ტელეფონზე ახლა შედარებით კიდევაც თუსაუბრობდი კურსასმენის თან თანამდებთან არის სამყარო. აი ეს ყველა პროპორციები წამოსვლა. ჩვენი საუბრი აღო ტესტი და ასე რაღაცა შემოწოდა და ჩვენ გასაგები ყველა დანიშნული პირობა მათ. აი კრიტიკები ძახოს ხოლმე და ყველა ერთად ადამიანები და ნახეს კიდევაც რომ პატონა ძალიან ასეთი აგრესიული დამოკიდებულება გამოიწვია ჩემს ჩემთვის. და ეს უცას მეორე ხო ადამიანი მე ჩამოვაკრები ჩამოსულ და მაგაი და ამწესები ჭიქი. და ხედავდა რომ უნდა გამოცეროს ოქნი. და ისი გულიშვიდა ვაკეცა და არიქე ტელეფონზე როდები. აი ხედავთ ასე მიდიოდეთ სა ნახე ტელეფონის ნომერი. თუ დანარიგი ნახე ამ ტელეფონში თვითონ დანარიგი ამ დროდან მომდევნო, მაშინ მე ყველაზე პასუხისმგებელი ჩემ დანაშაულზე. მაგრამ თუ მეტი არ ხარ თუ კონკრეტულად ამაზე პასუხობდა ამას მეორე მისი დამყარე ინსპექტორი რომელიც ის და მანქანაში ეუბნება ბებულას მის უნდა გააცი მის უნდა გაფიქრე რა თქმა უნდა ეს მასი არ არის ესეთი მაგვარი რა მე ვუყურებ ხარ ეს ფაქტი გადა ვინაპიკონ ეს ინსპექტორები თუ იცი რა ვიცი იყო ეს ინსპექტორი შავა სახოკია ახლა ჩხაიძე და მე მგონი რა თქმა უნდა ეს შეხოვარი და პროფილის აი ჩხაიძის ფიგა ძალიან ბევრი ძველი ვიცი ის ქალაქში დადის და ახალგაზრდა ადამიანა ძალიან დიდი შეხება მიაღწია მას. ძალიან დიდი. თქვენი სამართლით იყო სიტყვა შეხება. ოფა იგი უკინდა ბაზე. აი, რასაო, პატრული სიტყვა, რა თქმა უნდა, იყო მე მეგრო ჩეკინავა. მან მეგრო ჩეკინა არა მარტო მაგონი, არამედ ოდესაც ჩვენ ვიყავდი საფათობაში, ის ისე გამოეკანა მისგან საფათობოსკი, ხედესთან კიდევ ავარიათი მოახდინა, იქაუბოთ იმ დროს ინტუტას ბიოლოგიურად და მოწვის მანქანები, რომელიც ხედესთან და დროს მეგრულად ინდინებოდა სწორი გზა. ესე და მე ამ სამწუხაროდ ვერ ვიღებ ლიბერალიზ ზონებს ისეთ ის რომ ეს ადამიანები არიან ფორმაში და მათთან ისეთ ვიღებ. და ესეც მოიდა შეფერადობა ჩემს ცოლისმა, რომ გახდა გაგეჟებული თან ზეუნება ეუნება რომ ისე ხალხო რაშო და საკეთეთ და დაშავა პროგრამები და დაიმანი და ესე და ამ დროს აი ეს თემაში ოპერაციებში ერთ-ერთ მოცულობული ხო საბოლოო მანქანა და ითქმა სულაფესაც იგერდა აფიქსირდა ყველაფერს და მიხოდ მინ მისაბმიტი დაფხოლეთ მოძრავით რომ სიმშვიდისკენ დაშვებული ხარ და პატრიქება კარგად და ამ დროს უცებ ერთ-ერთი 20 მეტაური საბოლოო მანქანის ვარი საფონდო პოზიცია რომელიც ასე გამოჩეულია თავის აგრესიით და თავისი წეს კანონ დარგოლით ქალაქში არა დაბილოს ნახე ეს თვითონ არგებს კანონს მობილური საუბრობით საუბრობით და ეს კითხენი ქრატო საუბრობთ ხოლმე თას მობილურზე მე კითხება რომ ჩვენ ჭირდება ჩვენ საქმე გავნეთ რომ მე მისმა ახალ ძალის დონისა რომ ის ძალით ამოდინა პოლიცია და ძალით ჩასვა მე რაღაც ის რაღაც უთხოვდა მანქანაში და ასეთი სიტუაცია იყო ეს არის ბიზნესმენი ადამიანი რომ თითქმის 1 საათი იჭედით მანქანაში და არ შევაგუჩენ რაღაც ამუშავდა თითქოს და რაღაც ყველა ბილეთები რაღაც ყველა მათული ტელეფონები ზარები რაღაც გაუკავებელი პატრულისკენ რაღაც თვითონაც როგორც იქნება ასე ეპოია იყო რაღაც გაუკვირდებოდა ჩამოვიდნენ ეს მანქანა ჩამოვიდა მეორე ჩდება მე სადღაც მიდის მანქანაში თვითონ და პროცესი ძალდებოდა და ყველას გაუკვირდებოდა და დღესაც ჩემთვის უცნობია ვისთან ეკავდა პატრულის უფროსი და ყველა აი ტელეფონები ზარები სამის ელვანზე ძალიან დიდი ხანი მოგწია სადღაც ნახევარი საათი მარტო იქ ვიდეკით არდო ეს იცინეთ ჩემს იმ პროფესიონალს ძალიან ხშირია თითქმის ყველაში რამოდენიმეჯერ გამოჯარებს რამოდენიმეჯერ ხდება ეს ჩემს ირგვლივ
Donald Macedon, Macedon, etti yalnız mumsere ko. Çünkü popülaritesi direktörü batıra diğer tutuyoruz. Makan eti oluyor diye atat. Da tiyatro için gava çere. Ve çamur da. İla makan ne de uçer. Atölye sütüsü, atölye damet çatavsı, da Macedon mutlu antros. Atölye sütüsü, da çıta ma. Tıpkı da al dağızdır sütüsü. Aksiyeti. Yani sütüsü, şirin sütüsü, Madrid-ის შემდგომ უფრო გახმაურდა შესაძლებელია მანამდეც იყოს საუბარი რომ თქვენ ანუ თქვენს პოსტზე მოიაზრება ქართული ოცნების ერთ-ერთი წარმომადგენელი გიგლობა. მე თავიდან ეს არ დაკავშირებოდა სამსახურებრივ სამსახურებრივ დაუბრუნებლად სამსახურებრივ საგანის არის სამსახურებრივ ანუ კაპიტალ ასეთ რაღაცა მე რაც მოსული გაჩნდა ეთქვა თავდობის დათვალიერებას ნამდვილად ასეთ რამ არ მომხდარა თქვენდე რა შეიძლება ინფორმაციას გიგლობაზე ესე აი ეს დიდი ხანია მუსიკებს გავაკეთე რა მოგვიბათაც ამერიკის სამსახურის მოსვლას აი ეს საიდან გაჩნდა რადგან მე ვიცი მიგვას სულ სხვა მიზნები ჰქონდა სულ სხვა მოცანება და სხვა მიმართულებით და დღეს უკვე ბატონ კაც ის მან დააპირა ხო მე ვფიქრობ რომ იგივე პარტიის ლიდერებმა შეესთავაზეს ანუ პირადად და არა თავისი ინიციატივით მე ასე ვფიქრობ ვიცი რა მე არ ამგონია მე არ ამგონია რომ ადამიანს გაგაფიცნოთა ამას მის ინიციატივა ყოფილიყო მას სხვა მიმართულებით ჰქონდა მას არსებობდა სამსახურის უფროსობა ვიცი რომ სხვა მიმართულებით ჰქონდა მის არჩევა მის არჩევა თუმცა ერთ მომენტში სხვა სამსახურის უფროსობა აღნიშნა რომ მათი მანდატის მოგრევები დაიწყეს ან სხვა სპორტის სახელმწიფოებს ესაა ის სადაც მეკითხნენ კარგი მენეჯერი უნდა მათ ეს სამსახურის ინიციატივა იყოს